იმდენი გვაქვს ნათქვამი ახალი რა უნდა მოვიფიქროთ, მაგრამ კიდევ ერთხელ განმეორები და ვიტყვი, რომ აი ამ კაცი არ უნდა. და დღეს აი ამდენი წლებია გასული და მე იმერეთში არა ლაპარაკობ. საქართველოში თუ სადმე ნორმალური სუფრაზე ყოფილვარ, არ არსებობს ვარიანტი, ვინმე არ მოყვეს მაინც მისი ამბავი. შეიძლება საერთოდ არ იცნობდა. არ ვნახია თვალით, მაგრამ იტყვის, რომ სულთანი მამის ან მის სადღერძელოს გეიმეორებთ მიახლოებით და ის ვერ იტყვის. ან ამბავს გეიხსენებს და ამას ქვია ადამიანის უკვდავება, ხალხო. მოდი, უკვდავ კაცს გამომართო სულთან მამისეიშვილს. უმაგრესი კაცი იყო და ჩვენ სუხიას გაუმართო. მეც მასკორობდე ყოველთვის კაცი ხარ. კაცი ხო და ყველამ გამოდი გოგონება არის. თქვენი ჭირიმეთ რა, ძალიან დიდ ბოდიშს მოგიხდით ყველას. საერთოდ ადამიანის დანიშნულება ამ ქვეყანაზე, მისი არსებობა, აი არსია კაცის მოსვლის ამ ქვეყანაზე. ალბათ ერთადერთი განმარტება მისი, მე მაინც ბრძოლა მგონია, იცი? აი შეგნებული ბრძოლა რო არის, გათვითცნობიერებული ბრძოლა და არა რაღაც უაზრო. ბრძოლის უნარი არ ვიცი, მეტნაკლებად ყველას გააჩნია, მაგრამ ყველაზე მძაფრი და ყველაზე ვაჟკაცური უნარი ბრძოლის მაინც ვინც სილამაზეს თესავს, ვინც სიკეთეს თესავს, ვინც ხალხს ეფერება, ეხუტება, ეალერსება, მაინც იმას უნდა ქონდეს ყველაზე უფრო. გააჩნია ასაღებ ციხესიმაგრედ თავისი ცხოვრების მანძილზე ვინ რას ირჩევს იმ ბრძოლის ასპარეზს. არის ხალხის კატეგორია, ჩემო კოტე. იმ შესალე წასაღებ ციხესიმაგრედ ვიღაცაზე რაღაცის გამოძალვა, ის შური, წართმევა მიუჩნევია და ცხოვრობს ამით, მაგრამ არის ყველაზე ლამაზად, უბრალოდ მოაზროვნე, მოარსებე ხალხი, რომელსაც იმ ერთადერთ ციხესიმაგრედ, იმ შეულეწავ თუნდაც ციხესიმაგრედ საკუთარი თავი მიუჩნევია ხალხი. საკუთარი თავი იმიტომ მიუჩნევია, ებრძვის საკუთარ თავს, რომ რაც შეიძლება ბევრი წაართვას, ბევრი გამოგლიჯოს და ბევრი გამოძალოს ის შესაძლებლობა, რა შესაძლებლობაც მას გააჩნია. მოდი ხალხო, ძალიან დიდი მადლობა ჩემი დღეგრძელობისთვის და მოდი ყველაზე ხანგრძლივ, ყველაზე კეთილშობილ და ყველაზე ულმობელ ომს გაუმარჯოს ამ ქვეყანაზე. აი ომს საკუთარ თავთან. ალბათ იმდენი ვეომე ჩემ თავს, იმდენი ვებრძოლე ჩემ თავს. ბოლო-ბოლო ცხოვრებას დიდ მადლობას უხდი. ჩემი დაკრძალვას თუ ვერ შევხედე, მაქსიმალურად რო ცხოვრება დაგეჯახება და ებრძვი და გაიმარჯვებ, ის მაინც გამოვცადე საკუთარ თავზე და მოდი იმ ბრძოლას გაუმარჯოს, რასაც საკუთარ თავთან ბრძოლა გექნა. ალეკოს ეკუთვნის. არიყავი? აი წამოვიდა. გეიხსენე პიძა შეგიძლია და კიდე შეგიძლია ჰოლანდიაში რომ მიფრინავდა, მაშინ ვნახე და დავარიქე. როგორ ჩემი სუქე დაარიგებდა. იქანა ქუჩა წითელი ფანარების. რომ მიდიხარ. მოსწავლე და ეს უნდა გეიარეს. ძალიან არის. სადაა ბოცო? რა იმ კინოში ნახე შენი სიმღერა. პივა, кто любит пиво. ა მოსკოვში დაждდებოდით და მე მივიდა და გაუბერა და პივას. ასე დავდივარ ცოტა უბრალობა. ზუსტად შეიძლება ვერ ვთქვა, მაგრამ სანამდე ცოლებულზე ერთი მომგონებელი მაინც აყავს ამ ქვეყანაზეო, მისი ცხოვრება გრძელდებაო რა. ახლა სულ რამდენი მომგონებელი ყავს და რა როგორ გრძელდება მისი ცხოვრება ნახე რა. მოდი ახლა თედო და საშა ვიძიას მოგონება. ნინო. ინდა თუ არა უნდა მოხვიდე იმაში. რა უნდა ვთქვა, ეს დღე ჩვენთვის სიყვარულის დღე იყო, სიხარულის დღე იყო, ხო? სუფიას დაბადების დღეზე ერთხელ მოვედით სუფიასთან სახლში და ძალიან ბევრმა მევიყარე. თავი ეზოში აღარ ვედიე, ხო და მე ვენახის სკაპებში ასე გვერდზე კიდე მივამატეთ, მაგიდა წამედი რა ხელა ეს ქონდა, მაგრამ იქ ჩtildeებში რო დავმკვდარიყავი. რა ვიცი, ბევრი გასახსენებელია დღევანდელი დღეზე კი არა, სულ ხანის რა ვიცი, სიყვარულით ცხოვრობთ ჩვენ და ჩვენ ვინც დავრჩით სულხანის მეგობრები, ხო? ჩემი სუხიას სიყვარულით ცხოვრობს და გვაერთიანებს ჩვენი სიყვარული. სულხანის სიყვარული გვაერთიანებს სულ ყველას. დღემდე ხო წეღანაც ამბობდი შენ. და არაფრით არ შეიძლება რომ ჩვენ ცუდები ვიყოთ და ცუდი საქმე რო ჩაიდინოს. ვინმემ ჩვენ შორის არ აგვაქვს მაგის უფლება და ვცხოვრობთ ამ ცხოვრებით ვცხოვრობთ თითოეული მათგანი და ვიცხოვრებთ კიდე სანამ ვიქნებით რა ასეთ კბილად უნდა ვიყოთ და უნდა მოვიგონოთ ჩვენიც. შენ გეხუტუნე, მადლობა. მეტი რა რა უნდა ვთქვა? ერთი რასაც უკვირდები და რაც აქ დავდივართ, ეს ვიცით, რომ შეიძლება გავიდეს ერთი წელი და ჩვენ ერთმანეთს ვერ შევხვდეთ, მაგრამ ვიცით, რომ 19 ივლისს ყველა აქ შევხვდებით. შენ გენაცვა. ასე გრძელდება ეს ამდენი წელი. მადლობა. კაი. თუ მოყვივით პატარა რაღაცას მოყვევ. ჩაის ფაბრიკაში მუშაობ, წყალდუბოს ნომერ 2 ჩაის ფაბრიკაში. გამწარდებული მექანიკოსად მუშაობ, შედ როლერი მაქვს, დაშლილი ასე მაქვს ხელები შავად, ამოსვრენილად დამდგარი აუცილებლად უნდა გავაკეთო, მევიდა ეს ედელვაისში მუშაობდა მაშინ. მევიდა, უცებ შემევიდა და ამადგა თავს. გეხოცე ბიძაშენთან წავღე. ბიჭო რა გინდა ბიძაშენთან მოთხარ არ შემიძლია წამოსვლა. მიდი რა გინდა ჩაი მინდაო. აბა ყველი ხო არ გინდაება, წადი მიდი. ებიო რა. გეხეწებე წამღე. ბიჭო არ გისმობს თუ რა მიდი და თუ რამე დაგჭირდება მოგწე. ჩემი სახელით ხსენება გინდა თუ რა? არა, წამღები მევიდება. გინდა თუ რა წამღები? გინდა თუ რა, აი ჰა, უთხარი რაცა აგეთ დავიბარე და მივედით ჩაის ფაბრიკაში. გავაჩერთ, შედით თქო. დაცვამ შეხედა დაიწყო სიცილი. გევედი ჩიგნი შემოვედი დაინახა მეორე დაიწყო სიცილი. კიდე შევედი ჩიგნი მუშება დაინახა დაიწყო რა ცინებს ამათ დემგონე იპოლიტეს ვერ უყურებ ეშოველს. აა მე რაღაცა იყო. ალბათ ახლობაში რაღაცა იყო ნაყოფი ან სუფრაზე რაღაცა და დაიმახსოვრა ყველა ახლა მომახსოვრებელი რაღაცა აჭირდა რა. მადლობა. რა ვიცი მე რა ბაბა რა ვთქვა. 16 წელი გავიდა და არ წყდება ნაკადი როგორც უყურებ. იგი არის დიდი სიყვარულის და პატივისცემის დამსახურება. მეტი რა უნდა ვთქვა რა, რასაც იმსახურებდა სუხია იმკის იმას. შენ გეხუტინე მადლობა. გაიხარა. რა ჩავიწერო რა. რა რასაც გაგასწრები. აა შემოგიბრუნებ და შენ თვითონ დავწერე რა. შეგაიწერე. აა. ჩემო ლალიკო სულ მახსოვხარ და მენატყევი ჩემო კარგო. ჩემო ლამაზო და ჩემო საყვარელო გოგო. შენი ციმციმა გაბწყნებული თვალები არასდროს არ მოვიწვდება. ულამაზესო და კარგო მეგობარო გენაცვლე. მიყვარხარ და მარად მახსოვხარ. დღეს სუხის დაბადების დღე არის და შენთანაც შემოვიარე. Next one. კაცი რომელიც დააგდა ყველას. კაცი რომელიც აუ მის სახელი საუკუნეებს გადაწვდება. ჩემო პიკასო, კაცი რომელმაც შეძლო სიყვარულით, ღირსებით და ადამიანობით ათასობით კაცი გააერთიანა ერთმანეთის გულით და სითბოთი და ღირსებით საქართველოში. დღესაც უკვე 16 წლის შემდეგ მისი საზოგადოება, მისი მეგობრები, მისი ადამიანები და როდესაც არ შეუძლია კიდე რამოდენიმე არის დღეს ალბათ მოსასვლელი და ალბათ რამოდენიმე კიდე ფიქრობს და რამოდენიმე კიდე თავის თან სვამს მის ადრეგრძელებს. მოდი დღეს აქედან ამერიდან იმიერში მიულოცოთ კიდევ ერთხელ 61 წლის იუბილეს. სადაც არის, როგორც არის, ისე გაუმარჯოს მუქრე. მადლობა. თქვენ გენაცვალეთ დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა დიდი. ჩემი უსაყვარლესი სადღერძელოა ხალხო და თუ შეგიძლიათ მომისმინოთ, თუმცა პატივს ძალიან დამავალებთ. ჩემო კახა მხაკაძე, შენთან ვიქნები ალავერც. ჩემო კოტე, გთხოვ რა, მე აკომპანიმენტი გამეკეთო ძალიან მელანქოლიური. ეხლა დავიწყებ ჩემს მონოლოგს. ვარწვა და თრთოლა, სულ შემოვიხებ ძველ სამოსელს, მისმინეთ მხოლოდ. მდგავარ შიშველი ყოვლად მე ისე ვგავარ ადამიანს, ბოლოს და ბოლოს. მე ისე ვგავარ ადამიანს, ბოლოს და ბოლოს, ტანჯვით და გვემით დავიმსახურე ეს წოდება, ისმინეთ ჩემ. მცირე როლი მაქვს მსურს, გაიგოთ სიბრძნე გულისა მეტამორფოზა, სევდისა და სიყვარულისა ვიყავ პიერო მაწამებდა სიმუხთლე კაცთა ცოდვების მძიმე განცდით სული მხდებოდა. მე ვტიროდი და თქვენ ხარხარებდით, თქვენ ყველაფერზე გეცინებოდათ. და მე ჩავყვინთე სულის ფსკერზე, ვიხილე სიღრმე, ვიხილე ფესვი, ქვა და ღორღი ცოდვა ყოველი მიმწუხში შვებით, მივეტანე სინათლის სიბრძნეს და განვიწმინდე სული ცხოველი და როგორც კენჭი ზღვის ფსკერიდან ზღვის ნაპირამდე ამოაქვს ტალღას, სული ჩემი სული საპყარია მოვიტანე მე თქვენამდე, მაგრამ მერე რა, სული ჩემი, სული თქვენი თქვენ უარდავით. რაც ხრამლებს ღვრიდის სტომაქზე ფიქრობდი, თურმე ყრუდ არ გესმოდათ ჩემი გოდება. მე ცრემლებს ღვრიდი ცრემთა ჩემთა ტალღებს უწმინდეს, ხვდებოდით მუდამ ულმობელ და გულცივ ლოდებად და იყო ჩემი აღსარება როგორც ტკივილი თქვენი უგულობით გადალეკილი ვიყავ პიერო აწა აღარ მსურს პიეროდ ყოფნა. მე ვიცვლი ჩემს როლს, ვარ არლეკინივით ვიცხოვრებ ყველგან ის რაც პიერომ ვერ შეძლო, ერთ დროს მე უნდა შევძლო. ვფიცავ ღვთისმშობელს. არლეკინი ვარ და წვავია ჩემი სიცილი, გთხოვთ შეემზადოთ, უნდა გაცინოთ. დგას ირონია თქვენ თვალებზე და დამცინავად იკუმშებიან ჩემი ტუჩები, ჩემი სიცილი გადამდებია. ჩემ ხარხარს არბად ვერ გადურჩებით, მაგრამ რა ხდება ხალხო, ვაი რატომ არ გეცინებათ, მე სევდას ვხედავ თქვენ თვალებზე, სევდა თვალებში. თითქოს სცენაზე თქვენად გახართ, აი მე ვარ პარტერში. ეს თქვენ თამაშობთ ჩემს გასართობად, როგორც ჩანს, შხამი ძლიერი აქვს, ჩემს ირონია, ჩემი სიცილის ალმური დაქცვით იცინეთ. ეხლა თქვენი ჯერია, მაგრამ თუ სიცილს გადაეჩვიეთ, მაშინ მე თვითონ გავიცინებ. მე თქვენ დაქცინებთ, ჩემთვის სიმართლე ყველაფერს ნიშნავს. აი გსურდათ რომ თქვენ წინ ლაჩიშველი წარმომდგარიყავ. მე თქვენ სიცილის ნისლით შემბურეთ, მაგრამ ეხლა თავად გაშიშულდით. მე თავად გიმზერთ გაშიშულებულებს მანკიერების სეიმია რამპისი ყველა. არლეკინი ვარ გიყურებთ და მართლა ვხარხარებ თქვენ სტირით ნუ თუ დარდობთ და ღელავთ არ მესმის თვალი ამ ღრეულნი რატომ დახარეთ. ჩვენ გაუცვალეთ ერთ თურთს როლები, მაგრამ ეშვება შავი ფარდა შეუთრთოლებრივ. ყველაფერს შავი ბურუსი ფარავს. მადლობა.